ოცნების პარლამენტის პლენარულ სხდომაზე თია წულუკიანმა საგამოძიებო კომისიის დასკვნა წარადგინა. 460 გვერდიან დასკვნაში ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდი, ასევე 2012 წლიდან დღემდე პოლიტიკურ პარტიებში გაერთიანებული მოქმედი და ყოფილი თანამდებობის პირების საქმიანობაა შეფასებული. წულუკიანმა დღეს თქვა, რომ აქვს სურვილი ისტორიის სახელმძღვანელოებში 2004-12 წლებში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით გარკვეული ცვლილებები შევიდეს. ერთ-ერთი მაგალითად შესაძლოა ვარდების რევოლუცია შეეხებოდეს, რომელიც წულუკიანის დასკვნით სახელმწიფო გადატრიალება იყო. თითოეული ის ვიდეო თუ აუდიო მასალა, რომელიც დასკვნის ძალიან ბევრ სქოლიოში არის მოხსენიებული, რა თქმა უნდა, ბმულის იმედად ჩვენ ვერ ვიქნებით, ყველა მასალა არის გადმოწერილი, დაარქივებული და ეს ყველაფერი მე ვარაუდობ, რომ ძალიან მალე გადაეცემა საქართველოს პარლამენტის არქივს და დიდი იმედი მაქვს, რომ ამ ყველაფერს ჩვენი ისტორიკოსები და არა მხოლოდ ისტორიკოსები, ახალი თაობაც გამოიყენებს. წულუკიანის დასკვნით ქართული ოცნება რუსეთ-საქართველოს ომის დაწყებაში ქართულ მხარეს ოფიციალურად ადანაშაულებს. საგამოძიებო კომისიის ხელმძღვანელმა დღეს თქვა, რომ ქართული ჯარი სამხედრო საქმისგან შორსმყოფი პოლიტიკოსების მართულ ომში აღმოჩნდა, რომლებმაც გარეთ ძალების დახმარების იმედითა და სამხედროების აზრის უგულებელყოფით ცხინვალზე შეტევა განახორციელეს. 2008 წლის აგვისტოში ქართული ჯარი სამხედრო საქმისგან შორსმყოფი პოლიტიკოსების მიერ მართულ ომში აღმოჩნდა, რომლებმაც გარეთ ძალების დახმარების იმედითა და ქართველი სამხედროების აზრის უგულებელყოფით ქალაქ ცხინვალზე შეტევა განახორციელეს და საომარ მოქმედებათა ძირითად მიმართულებად სწორედ ეს დასახლება განსაზღვრეს. ამასთან საგამოძიებო კომისიის მიერ დადგენილ იქნა, რომ ზემოხსენებული პოლიტიკოსების გადაწყვეტილებით ძირითად მიმართულებაზე, ანუ ცხინვალზე, როგორც ისინი უწოდებენ, სამხედრო ამოცანის შესრულება დაევალა არა თავდაცვის შეიარაღებულ ძალებს, არამედ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რამაც თავდაცვის ძალებში დეზორიენტაცია და დეზორგანიზაცია, ხოლო სამოქალაქო მოსახლეობაში გაურკვევლობა და დაუცველობა გამოიწვია. წულუკიანმა ნაციონალური მოძრაობის გარდა ჯანსაღი პოლიტიკური სისტემის ხელშეშლაში კოალიცია ცვლილებისთვის ლელო ძლიერი საქართველო და გახარია საქართველოსთვის დაადანაშაულა. პოლიტიკური თავდასხმის სამიზნეები გახდნენ არასამთავრობო ორგანიზაციებიც. 2012-25 წლებში საქართველოს მუდმივად უწევდა ისეთ გამოწვევასთან გამკლავება, როგორიც იყო კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შეცვლის მრავალჯერადი მცდელობა, რომლის ძირითად შემსრულებლად დესტრუქციული ოპოზიცია და უცხოეთიდან დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციები გვევლინებოდნენ. ამის გამო 2012 წლიდან დღემდე საქართველოს არ მისცემია არც ერთი პოლიტიკურად მშვიდი წელიწადი. დესტრუქციულმა პოლიტიკურმა დღის წესრიგმა თითქმის სრულად დაიკავა ოპოზიციური პოლიტიკური ველი, რამაც მიუკერძოებელი სამოქალაქო სექტორის გაძლიერება, ახალგაზრდა თაობის წარმომადგენლებისთვის ოპოზიციური პოლიტიკური ჯგუფების ჩამოყალიბება შეაფერხა ან კიდევ შეუძლებლად აქცია. წულუკიანი შეეხო ეგრეთ წოდებულ ჩორჩანას საქმესაც. მან დასვა კითხვა. გახარიას თვითნებური გადაწყვეტილებით ხომ არ ქონდა ადგილი ცეცხლის კერის ხელოვნურად გაჩენის მცდელობას, როგორც ეს 2008 წელს მოხდა. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა კვლავ დაირღვა 2019 წელს შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი გახარიას მიერ სოფელ ჩორჩანაში საგუშაგო აღმართვასთან დაკავშირებით ერთპიროვნულად მიღებული გადაწყვეტილების შედეგად. ჩორჩანის საგუშაგო აღმართვის საკითხზე საგამოძიებო კომისიის მიერ დადგენილი ფაქტები ერთობლიობაში აჩენს არაერთ ლეგიტიმურ კითხვას იმასთან დაკავშირებით, ხომ არ ჰქონდა კვლავაც ადგილი საქართველოში ცეცხლის კერის ხელოვნურად გაჩენის მცდელობას, როგორც ეს მოხდა 2008 წელს. წულუკიანის კომისიის დასკვნას მწვავე შეფასებებით ეხმიანებიან ოპოზიციონერი პოლიტიკოსები. მათი თქმით, აგვისტოს ომში საქართველოს დადანაშაულებით ოცნება პუტინის ოცნების ასრულებასაც ცდილობს. საქართველო გამართლდა ჰააგაში, ჰააგას სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში, ისე როგორც ევროპის ადამიანის უფლებათა სტრასბურგის სასამართლოში და ეს გამამართლებელი განაჩენი ვერ აიტანა ვლადიმერ პუტინმა და სწორედ ვლადიმერ პუტინის დავალებით შეიქმნა ღალატის კომისია, რომელსაც ხელმძღვანელობდა მეორე თაობის საბჭოთა ჯალათი თეა წულუკიანი. თეა წულუკიანის მამას, როგორც გამოჰქონდა სასიკვდილო განაჩენები საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ საბჭოთა დროს, დღეს თეა წულუკიანს სურდა, რომ გამოეტანა სასიკვდილო განაჩენი ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ. ამიტომ უნდა გავერთიანდეთ
და ერთიანი ძალებით, ჩვენი კონსოლიდაციით, ჩვენი პროტესტით, ჩვენი შეუგუებლობით უნდა დავასრულოთ ეს ღალატის ქრონიკა. მიზანი ამ ბოროტების კოლიზეუმის, რომელიც თეატროლოგიანმა პარლამენტის შენობაში გამართა და მას საპარლამენტო კომისიას ეძახის, მიზანი იყო ერთის მხრივ საქართველოს უახლოესი ისტორიის გადაწერა, არა საქართველოსთვის სახარბიელოდ, რუსეთის სასარგებლოდ საქართველოს ისტორიის გადაწერა, გულისხმობ ერთის მხრივ ვარდების რევოლუციას და მეორეს მხრივ აგვისტოს ომს, რუსულ აგრესიას და აქ გამოიყვანა საქართველოს ჩვენი სახელმწიფო როგორც დამნაშავე. ერთი ეს იყო მიზანი და მეორე მიზანი არის პოლიტიკურ ლიდერებზე, პოლიტიკურ ძალებზე და პოლიტიკურ ოპოზიციაზე დაკიდება რაღაცა ლეგალისტური ბერკეტების იმისთვის, რომ ციხე ემუქრებოდეს აბსოლუტურად ყველას. ეს არის თაროზე შემოსადები პროკურატურისთვის გამზადებული ტყუილებზე დაფუძნებული საქმეები, რომლითაც ისინი აპირებენ პოლიტიკურ ოპოზიციასთან ბრძოლას. თეატროლოგიანის კომისია თავდაპირველად ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების საქმიანობას იძიებდა, თუმცა შემდეგ მისი მანდატი გაფართოვდა და ახლა ის 2003 წლიდან დღემდე პერიოდს მოიცავს. თეატროლოგიანის კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო საპატიმრო დაწესებულებაში სასჯელს იხდის 8 ოპოზიციონერი პოლიტიკოსი. მამუკა ხაზარაძე, ბადრი ჯაფარიძე, ნიკა მელია, ნიკა გვარამია, ზურაბ გირჩი ჯაფარიძე, გიორგი ვაშაძე, გივი თარგამაძე და ირაკლი ოქრუაშვილი. ქართულ ოცნებაში აანონსებენ, რომ წულუკიანის დასკვნა საკონსტიტუციო სარჩელს დაედება საფუძვლად, რომლითაც ივანიშვილის გუნდი საკონსტიტუციო სასამართლოსგან ოპოზიციური პარტიების აკრძალვას მოითხოვს.